Раз гулис холдер гэс гада сахати зэдметобис дабрунэбис гамартивэбули система дроши гацэлили процессис да бюрократис гвердис савлит шецлэбс туарафинэс та саминистро бизнесменэбистис миллионэбис дабрунэбас ра гамохмаурэба моква ахал реформас да рогу раисэхэба квэкнис экономиказэ пирдапир этэршия гадацэма экономикси студияши журналисти Ирма Эбральдзе мушаобс кидэв эртхэл могэсалмэбит эс чвэни гадацэмис стумрэби ариан финэнс та министрис моадгилэ цотнэ Авлашвили да бидиос сагадасахадо партнёри Михаил Элукидзе. Გამარჯობათ ბატონებო, ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ სტუდიაში მოსვლისთვის და მეტად ბიზნესისთვის, როგორც ამბობენ აქტუალური თემისთვის. ბატონო ცოტნე დავიწყოთ თქვენგან. სამი დღეა დაიწყო რეფორმა, შეიძლება ახლა გარკვეულ სტატისტიკაზე ვერ ვისაუბროთ, მაგრამ როგორია მაინც გამოხმაურება? მოგესალმებით, ორი ციტყით შევეხები რეფორმის შინაარს და იმ ღონისძიებების შინაარსაც ფინანსთა მინისტრმა დაანონსა პარასკევს და ასევე გამომახვილებ ყურადღებას რეფორმის მნიშვნელობაზე და იმ შედეგებზე, თუ რა არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი რეფორმიდან გამომდინარე, როგორც ფინანსთა მინისტროსთვის და როგორც ქვეყნისთვის. მოგეხსენებათ, ფინანსთა მინისტრმა დაანონსა ეს ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმაც შეეხება დღეს ავტომატურ რეჟიმში დაბრუნებას, თუმცა აქვე განმარტებული იქნა რომ ამ სისტემის მომზადებას გარკვეული დრო სჭირდება და შემდეგ სტაბილიზაციის პერიოდი. თუმცა მოგეხსენებათ, ჩვენი პოლიტიკა, ფინანსთა სამინისტროს პოლიტიკა, დეკლარირებული პოლიტიკა არის, რომ ყველა გადაწყვეტილება, რომელ სექტორსაც არ უნდა ეხებოდეს, ის მომზადდეს სექტორთან ერთად, სექტორის აქტიური ჩართულობით. ანუ მუშაობა ამ რეფორმაზე დაიწყო დიდი ხნის წინ. დიახ, რეფორმას უძღოდა მნიშვნელოვანი შეხვედრები ბიზნეს სექტორთან, სადაც გამოიკვეთა რეფორმის მნიშვნელობა და აქტუალურობა. სწორედ აქედან გამომდინარე იქნა ის გადაწყვეტილება მიღებული, რაც ფინანსთა მინისტრმა პარასკევს გააჟღერა, რომ ავტომატური სისტემის დანერგვამდე ეკონომიკური მნიშვნელობიდან გამომდინარე, როგორც ქვეყნისთვის, ისე ბიზნესისთვის, ჩვენ მაქსიმალურად იმ რესურსებით, რაც დღეს ფინანსთა სამინისტროს გააჩნია, მაქსიმალურად ლიბერალურ რეჟიმში მოვახდინოთ აკუმულირებული ზედმეტობის დაბრუნება. ეს შინაარსობრივად რო გავაანალიზოთ, თქვენ ახსენეთ, რომ ეს ნიშნავს ათასობით ბიზნესმენს გაუჩნდება წდომა ლიკვიდურ ფინანსურ რესურსზე, რამაც დიდი ეკონომიკური სარგებელი უნდა მოუტანოს ქვეყანას იმ კუთხით, რომ ეს რესურსი შესაძლებელია გამოყენებული იყოს როგორც პროდუქციის თვითღირებულების წარმოქმნის ნაწილში შემთხვევაში, ასევე რეინვესტირების ნაწილში და ახალი სამუშაო შედეგების შესაძლებლობა. როგორ იმუშავებს ეს სისტემა? იმიტომ დღეს დაბრუნება ყოველთვის ხდებოდა, მაგრამ ამას სჭირდებოდა გარკვეული დრო. მიშესთან მექნება კითხვა, ზოგადად როგორ აფასებს ბიზნესი ერთი სიტყვით რომ ვთქვათ ამ რეფორმას და შემდეგ უფრო ჩავშალოთ ეს თემა. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მენელს. ნამდვილად, ბიზნესისთვის ეს ინიციატივა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, საინტერესო და მისასალმებელი. გამომდინარე იქიდან, რომ რეალურად ეს ზედმეტად გადახდილი გადასახადი არის რესურსი, რომელიც ბიზნესს შეუძლია გამოიყენოს იმ მიმართულებით, რაც მის ბიზნეს სტრატეგიას გამოადგება და იმ მიმართულებას მოახმაროს, რომელიც მის ბიზნესს განავითარებს. ეს მართლაც საინტერესო და მნიშვნელოვანია. რა პრობლემებს აწყვებოდა აქამდე ბიზნესი ამ კუთხით? ანუ რა იყო მთავარი პრობლემა? ეს მექანიზმი ჩვენს კანონმდებლობაში 2010 წლიდან და უფრო ადრეც იყო ჩადებული. მათ შორის არსებობდა, კონკრეტულად გაწერილი იყო, ერთთვის ვადაში უნდა დაბრუნებულიყო ეს თანხები, თუმცა რეალობა ესეთი იყო, რომ როცა მიმართავდა გადახდილ გადასახადის უკან დაბრუნების, ზედმეტად გადახდილი გადასახადის უკან დაბრუნების განაცხადით, ხდებოდა რეალურად ესეთი შემოწმების ჩარიშვნა, ანუ კომპანიის შემოწმება იწყებოდა, ანუ მისი ეკონომიკური საქმიანობის ან დროში გაწელილი პროცესი იყო. ეს რა თქმა უნდა მოითხოვდა როგორც დროის რესურს, ასევე მოითხოვდა დამატებით რესურს, რომ ინფორმაცია მიგვეწოდებინა, წარგვედგინა და რაღაცა შემოსავლების სამსახურში რაღაცა ინფორმაციის დამუშავების შემდგომ ხდებოდა კონკრეტული გადაწყვეტილების მიღება ამა თუ იმ რესურსის დაბრუნებაზე. და ახლა როგორ მოხდება? ეხლა მნიშვნელოვნად ლიბერალური რეჟიმი გვექნება, განსაკუთრებით, ანუ ორ ნაწილად არის აქ გაყოფილი, იმ ბიზნესებისთვის,
რომელთა საგადასახადობა რაც ეც ძალიან ადამიან პრაქტიკულად ადამიან რესურსის ჩართულობის გარეშ შესაძლებელია გადაწყვეტილების მიღება დღგ-ს დაბრუნებაზე იქ ნახსენები იყო ბინისტრის განცხადებაში კონკრეტულ კრიტერიუმები და ამასაც მაგალითისთვის შევეხები რა კრიტერიუმებზე იქნება რა ტიპის კრიტერიუმი იქნება გასათვალისწინებელი იმ ტიპის ბიზნესებზე ვისთანაც ძალიან ადამიანური რესურსის აქტიურ ჩართულობის გარეშე იქნება შესაძლებელი დაბრუნება ამათ 5 დღის ვადაში დაუბრუნდებათ და ეს არის უპროცენტოდ მოკლევა და პრაქტიკულად რაც შეეხება იმ კრიტერიუმებს ვისაც უკვე 14 დღიანი ვადაში დაუბრუნდებათ საგადასახადო ზედმეტობა მინდა ხაზი გაუსვა რომ 14 დღეც არის ძალიან იმ პრაქტიკასთან შედარებით რაც არსებობდა 14 დღეც მაქსიმალური ვადა 14 დღის ვადა ხაზგასმა აღნიშნოს რომ ეს არის ძალიან მოკლე ვადა თუმცა კრიტერიუმს რაც შეეხება აქ მოგეხსენებათ გარკვეული ტიპი ანუ საგადასახადო ზედმეტობა შედგება სხვადასხვა კომპონენტებისგან კონკრეტული პერიოდისთვის მაგალითისთვის ვიტყვი რომ თვის ბოლოს კანონმდებლობით ესეა რომ საშემოსავლო გადასახადის გადახდა ბიზნეს უწევს ხელფასის გაცემისთანავე ანუ წყაროსთან კავდება საშემოსავლო გადასახადი ხოლო ის საშემოსავლო გადასახადში აისახება ერთიანი სახაზინო კოდიდან გამომდინარე დეკლარირების შემდეგ. ანუ გარკვეული პერიოდი დეკლარირება ხდება 5 შემდეგი თვის 15 რიცხვისთვის და გარკვეული პერიოდი ეს თანხაც ჩანს ზედმეტობაში. ამ ტიპის ნიუანსების გათვალისწინებით ამ თანხების გამოკლებით შესაძლებელი იქნება ამის შესწავლის შემდეგ 14 დღიან ვადაში ბიზნეს კონდეს წვდომა იმ რეალურ ზედმეტობის რესურსზე რაც მას აქვს და ეს რაც მათ მისცემს შესაძლებლობას რომ ძალიან ანუ ეფექტიანად გამოიყენონ ის აქტივი უკვე ლიკვიდურ აქტივა ასე ვიტყოდი ის აქტივი რაც აქვს მათ საგადასახადო ბარათზე ასახული უკვე ლიკვიდურ აქტივად განიხილონ და მიმართონ საკუთარ ბიზნეს აქტივებს მაგრამ როდესაც ეს ითქვა რომ დაახლოებით 6 თვე ჭირდება ამ სისტემის ამოქმედებას შემდეგ როგორ ანუ რამდენად გამარტივდება რაც თქვენ ახლა ჩამოთვალეთ ყველა ეს ამოვარდება და უშუალოდ მარტივად მოხდება დიახ ეს არის განსაკუთრებული უპირატესობა ავტომატური დაბრუნების სისტემის შემუშავების რომ პრაქტიკულად ადამიანური რესურსის ჩართულობა იქნება 0-დან 0-მდე დაყვანილი და სისტემა უზრუნველყოფს საგადასახადო ბარათის შესწავლას და ყველა ბიზნესმენს პრაქტიკულად ექნება ინფორმაცია იმაზე თუ რომ დეგის ავტომატურ ნაწილში შეიყვანს. დიახ და პრაქტიკულად ეს იქნება უკვე 5 დღეზე მცირე პროცედურა ამის დაბრუნების. რომელი ქვეყნის გამოცდილება გაიზიარა ამ კუთხით ფინანსთა სამინისტრომ თუ ეს არის სხვადასხვა ქვეყნის გამოცდილება არის შესწავლილი, თუმცა პრაქტიკულად ავტომატურ რეჟიმში დაბრუნების ნაწილი ეს ჩვენი მოგესალმებით, ჩვენ ვართ მზარდი ეკონომიკა, ჩვენი ეკონომიკური ინტერესებიდან გამომდინარე გვჭირდება სწრაფი ეკონომიკურის და ყველა იმ სწორი ფისკალური და მაკროეკონომიკური პოლიტიკის ფარგლებში რაც გაგვაჩნია, იმ ჩარჩოს ფარგლებში რაც შესაძლებელია რომ გამოყენებული იქნეს ეკონომიკური სტიმულირებისათვის, ჩვენ ვცდილობთ ყველა ბერკეტი ავამუშაოთ ეს ევრო დირექტივა იყო. არა. ეს არ ყოფილა ევრო დირექტივა, ეს არის მთავრობის პოლიტიკა გადადგმული. 4 პუნქტიანი გეგმის ფარგლებში სწრაფი ეკონომიკური ზრდის მიმართულებით გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი მოგების გადასახადის რეფორმასთან ერთად ეს რეფორმა, ანუ ეს მოგების გადასახადის რეფორმა პრაქტიკულად ასობით მილიონი ლარი დაუტოვა ბიზნესს რეინვესტირებისათვის და გაფართოებისათვის. ეს თანხები ვიციეთ რამდენია? დიახ, 500 მილიონ ლარამდე არის. 2017 წელს და უკვე ასობით მილიონი ლარი დარჩება ამ ნაწილიდან დღგ-ს ავტომატური და დაჩქარებული დაბრუნების სისტემა რაც კიდევ უფრო აუმჯობესებს საქართველოში ბიზნეს გარემოს, კიდევ უფრო მიმზიდავს ბიზნესის წარმოებას ჩვენს ქვეყანაში და ძალიან მნიშვნელოვანი და ხაზგასაწმელია ის რომ სახელმწიფომ პირდაპირ განაცხადა დეკლარირება გააკეთა იმისა რომ ეს შედის ჩვენს ინტერესებში, ჩვენი ეკონომიკის ინტერესებში და
სწორედ ეს იყო მთავარი საფუძველი ამ გადაწყვეტილების მიღების. გასაგებია, მაგრამ მიშა, მაინც ჩდება კითხვები, ხომ არ არის ეს დავშოთ სატესტო რეჟიმი და ხომ არ შეიძლება რომ გარკვეულად შეიქმნას პრობლემები. როგორ ფიქრობთ, აეწყობა ბიზნესი დავშოთ იმ 6 თვემდე მოხდება ეს ისე გაკეთდეს რომ ის არ იყოს დავშოთ ისეთი შეზღუდვები და პრობლემები როგორიც იყო ადრე. ჩემი აზრით, რაც უფრო მალე გახდება ბიზნესის ხელმისაწვდომად ცნობილი ის კრიტერიუმები და ის ბიზნეს სექტორები თუ ვიზე გავრცელდება, ეს გამარტივებული მიდგომა ეს ხელშეუწყობს, რომ ეს რეფორმა რაც შეიძლება დაჩქერებულ ეტაპზე განვითარდეს, გადავიდეს და შესაბამისად ბიზნესი ჩემი აზრით ზათარი იმისაც, რომ ყველა ეს კრიტერიუმები რაც იქნება მაგალითად მოგების გადასახადის რეფორმა როდესაც იდგა დღის წესრიგში მე კარგად მახსოვს რომ ბიზნესის მოთხოვნით გადავადდა ამ რეფორმის ამოქმედება ასე ოფიციალურ ყოველშვიდში ასე ითქვა რომ ვერ მოერგებოდა ესე მარტივად ეს არ არის დავშოთ ისეთი რთული მარტივად მითხრა რომ სვენელებისთვის იყო გასაგები რომ არ არის დავშოთ ისეთი რთული პროცედურა როგორც ეს იყო მოგების გადასახადთან დაკავშირებით არა ეს პირიქით იქ ეს თემ მოდელის ამოქმედებასთან დაკავშირებით პრობლემა იყო რომ წლის ჩრილში ან მოგების გადასახადს მოგიხსენო წლიურ გადასახადს ხადიათა წლის წრილში მისი რაღაც შუა პერიოდში შემოღება გარკვეულ პრობლემებს ქმნიდა ადმინისტრირების კუთხით, მაგრამ ეს პირიქით ეს არის ასე ვთქვათ მექანიზმი, რომელსაც გადიოდა აქამდე, როცა გადასახადს გადამხდელი მიმართავდა ასე ვთქვათ შემოსავლის სამსახურს უკან დაბრუნების განაცხადით, თუმცა ეს კრიტერიუმი რა ხან წინასწარ იქნება მისთვის ცნობილი, ხელმისაწვდომი იქნება და როგორც ხვდები, ანუ გააზრებულად გადადგავს ამ ნაბიჯებს, ანუ ეს მისებს საშუალებას ბიზნესი მომზადებული შეხვდეს და მაქსიმალურად გამოიყენოს. თუმცა კრიტერიუმები არ არის ხელმისაწვდომი ჯერ. ჯერჯერობით რაღაც, ჯერჯერობით. კრიტერიუმებთან დაკავშირებით რაღაც. მოგახსენებთ, აქ რეფორმა ეხება ყველას, სასახად მინდა გამოცხადო. ყველას ეხება, მე კრიტერიუმებთან დაკავშირებით მოკლე მაგალითი მოვიყვანებ. შემოსავლების სამსახური აქტიურ რეჟიმში მუშაობს, ინტერესი ძალიან დიდია და ანუ ინფორმაციისთვის ძალიან ბევრი უკავშირდება შემოსავლების სამსახურს შესაბამისი ინფორმაციის მისაღებად. აქ მე მინდა რომ განვაცხადო, რომ ეს გვახარებს ინტერესი, მაღალი ინტერესი, მაგრამ კიდევ უფრო მოუწოდებთ ბიზნესს რომ აქტიურად ჩაერთონ ამ ნაწილში, აქტიურად ჰქონდეთ კონტაქტი შემოსავლების სამსახურთან, რომ სრულად მიიღონ დეტალური ინფორმაცია თუ რა და როგორ განხორციელდება. ამ ეს კრიტიკულად მნიშვნელოვანია, როგორც ჩვენი დამოკიდებულება ცნობილია, ჩვენ მოწოდებული ვართ რომ რეფორმას ქონდეს კონკრეტული შედეგი, მნიშვნელოვანია ბიზნეს მხრიდანაც აქტიურობა, რომ ეს ორმხრივი თანამშრომლობის რეჟიმში რეფორმამ რაც შეიძლება ადრე და სწრაფად გამოიღოს შედეგი. შემოსავლებთან მის სამსახურთან აქტიური კომუნიკაციით დარწმუნებული ვარ, რომ ბიზნესები სწორად გამოიტანენ დასკვნებს და ანუ ინდივიდუალურად უნდა მიმართონ და ამ კრიტერიუმების შესახებ პირადად გაიგონ ინფორმაცია, თუ ესე არ არის დავშოთ შემოშლილი. ანუ პროცედურა არის დამტკიცებული ფინანსთა მინისტრის ბრძანებით, თუმცა თუ ვინმეს კითხვა აქვს გარკვეული და ანუ ყოყმანის რეჟიმშია, მე მოუწოდებ რომ იაქტიურონ და რაც შეიძლება მალე გაარკვიონ ის საკითხები, რაც მათ აღელვებთ, აინტერესებთ და მიიღონ კონკრეტული პასუხები, რაც მისცემთ. დარწმუნებული ვარ მათ მისცემთ საშუალებას რომ სწრაფად და ეფექტიანად მოახდინონ ამ ნაწილში საკუთარი აქტივზე ცდომის უზრუნველყოფა. დიახ, თუმცა სანამ ეს რეფორმა დაიწყებოდა, მანამდე დიახ, მინდა რომ შევეხო თქვენ პრობლემებთან დაკავშირებით, ახსენე რა შეიძლება ხوار ელიტ პრობლემსო. ჩვენ რეფორმა მომზადებული გვაქვს, როგორც მე ვახსენე, რომ ბიზნესთან აქტიური კომუნიკაციის ნაწილში და მეორე ნაწილი არის ფისკალური ჩარჩოს ნაწილი, ფისკალური პოლიტიკის ნაწილში რამდენად არის გათვალისწინებული რეფორმის შედეგები და მინდა სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო, რომ ჩვენი ფისკალური პოლიტიკა 2018 წლისთვის რაც გვაქვს დაგეგმილი, იქ სრულად არის ასახული რეფორმისთვის საჭირო რესურსი. ეს ნაწილი ასევე გავლილი გვაქვს და
გაანალიზებული საერთაშორისო სავალუტო ფონდთან შესაბამისად სადონო ორგანიზაციებს. არა, არა, ბიუჯეტიდან ფინანსდება, თუმცა იმ ფისკალური ჩარჩოს და იმ პარამეტრებში სრულად არის ასახული რეფორმის შედეგები. Ჩვენ ამ ხრივ მყარად ვართ და რეფორმა აუცილებლად გამოიტანს დადებით. Ა ზუსტად ამ კუთხით მინდოდა მეკითხა, ანუ თქვენ გაქვთ დათვლილი დავშოთ ბიუჯეტიდან რამდენი მილიონი უნდა წავიდეს, შესაბამისად ეს რეზერვი როგორ უნდა შეივსოს, იმიტომ რომ გასაგებია რომ ხდებოდა ამ თანხების დაბრუნება, მაგრამ ის იყო დროში გაწევლილი პროცესი, თუმცა ამ ფულით ბიუჯეტი სარგებლობდა რაც იდო. Ეხლა როდესაც ეს რესურსი გამოთავისუფლდება, რა ალტერნატივა არსებობს? Მე აღიხსენით რომ ის რესურსი რაც საჭირო არის რეფორმის განსახორციელებლად. Არა, მაგას არ გეკითხები. 600 მილიონი დაბრუნდება აი ამაზე. აი ეს 600 მილიონი იყო ბიუჯეტში და ამ ბიუჯეტი ამ თანხას იყენებდა, სანამ დააბრუნებდა, რა თქმა უნდა. აი ეს რესურსი როგორ ამისათვისება როგორ მოხდება? მოგახსენებთ, ანუ მე რაც ვახსენებ, კარგად განიმარტოთ, ფისკალური პოლიტიკა მოიცავს ბიუჯეტის ნაწის დეფიციტზე და იქიდან გამოდის საბიუჯეტო დეფიციტი. ამ პარამეტრებში ბიუჯეტისთვის საჭირო ნაწილი გათვალისწინებულია ფისკალურ პოლიტიკაში, რაც ბიუჯეტს ჭირდება საკუთარი ვალდებულებების შესასრულებლად, ბიუჯეტით აღებული ვალდებულებების შესასრულებლად, და ამ რესურსში არის უკვე გათვალისწინებული ის ნაწილიც, რომელიც მიიმართება გადასახადების დაბრუნების ქვიანგარიშზე აღნიშნული რეფორმის განსახორციელებლად. შესაბამისად სრულად არის ასახული ეს 2018 წლის ბიუჯეტში და 600 მილიონი ეს 600 მილიონი არის რეფორმის შედეგი, სრული შედეგი. კონკრეტულ რიცხვზე, კონკრეტულ წლის ჭრილში რთულია საუბარი. ჩვენ 3 წლის ჭრილში ვიძახით, რომ დამატებით 600 მილიონი ლარი აქსელერაციის დაბრუნების აქსელერაციის შედეგად დამატებით 600 მილიონი ლარი მიიმართება. პირობითად რო ვთქვათ, წელზე აქსელერაციის ნაწილში დამატებით 200 მილიონ ლარზე არის საუბარი, თუმცა ჩვენ ფისკალური პარამეტრები გვაძლევს იმის მოქნილობას, რომ ამ ნაწილში ვიყოთ აბსოლუტურად თავისუფალი და რაც იქნება მოთხოვნა, სრულად შევასრულოთ ბიზნესის მიერ მოთხოვნილი ზედმეტობების დაბრუნების ნაწილი. ხო, ანუ რაც პრეტენზიები თუ რამე არსებობს ამ კუთხით, ამაზე უკვე გადაცემის მეორე ნაწილში შევისაუბრებთ. ეხა გადაცემაში რეკლამის დრო 2:92, 11:98, 11:99, 11:19. ეს გახლავთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრები. რეკლამის შემდეგ თუ გაქვთ შეკითხვა ამ საკითხებთან დაკავშირებით, შეგძლია დარეკოთ და დასვათ კითხვა პირდაპირ ეთერში. ჩვენი საპირდაპირ ეთერში ვართ, შეგახსენებთ, რომ ეთერშია გადაცემა ეკონომიკის სტუდიაში ჟურნალისტი ირმა ებრალიძე მუშაობს. ჩვენ გადაცემის სტუმრები არიან ფინანსთა მინისტრის მოადგილე ცოტნე ყავლაშვილი და ვიდეო საგადასახადო პარტნიორი მიხეილ ენუკიძე. ჩვენ საუბრობთ საგადასახადო რეფორმაზე, დღეს დაბრუნების გამარტივებულ სისტემაზე, რომელიც ორშაბათიდან დაიწყო და აქვე გეტყვით კიდევ ერთხელ ჩვენი ტელეფონის ნომრებს 2:92, 11:98, 11:19 დაგვირეკეთ და დასვით შეკითხვა პირდაპირ ეთერში. მიშა, კრიტერიუმებთან დაკავშირებით გააკეთა ცოტა გამარტება, მაგრამ არის მაინც კითხვები. კიდევ რა კითხვა გაქვთ ამასთან დაკავშირებით? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა რაც არის და რასაც საინტერესო არის მიდგომა, როგორი იქნება ფინანსთა მინისტროსი, იმ გადახდელებს, ვისაც უკვე დაწყებული აქვს პროცედურა დაგროვილი გადასახადი, ზედმეტ გადახდილი გადასახადი უკან დაბრუნების, მათზე როგორ გავრცელდება, რა გზებით, ანუ გამარტივდება, მათაც შეეხებათ ეს რეფორმის ნაწილი თუ მათზე ძველი წესი რაც იყო მიდგომა, იმის მიხედვით იქნება. ყველას, ვისაც დღეს მდგომარეობა წარმოდგენილი აქვს განაცხადი დაბრუნებაზე, ყველა შეეხება აღნიშნული რეფორმის დაჩქარების ნაწილი, ასე რომ ამ ნაწილში ანუ გასაგებია, ამ პროცედურებზე მეტნაკლებად გავიარეთ. ეხლა მთავარია როგორ იქნება ამის ეკონომიკური შედეგი. უკვე გამოითქვა მოსაზრებები, რომ ეს ექსპორტიორებს და იმპორტიორებს წაახალისებს. ანუ აქცენტი ძირითადად კეთდება მაინც მსხვილ კომპანიებზე? არა, აქ მე დასწყის ვახსენე რომ ხაზგასმით, რომ აქ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ ყველა ბიზნეს აგენტმა, ეკონომიკურმა აგენტმა ისარგებლოს რეფორმით. აქ
განსაკუთრებით მნიშვნელოვანი წვლილი და საშუალო ბიზნესისთვის ამ რეფორმის შედეგები, ვიდრე მსხვილი ბიზნესისთვის. რატო? ვინაიდან მათთვის ფინანსებზე ხელმისაწვდომობის ნაწილში გაცილებით მაღალი მეტია პროცედურული ნაწილი და უფრო დიდი ფასი უჯდებათ ამ ნაწილში ფინანსის მოძიება, ფინანსების მოძიება. შესაბამისად ჩვენი ინტერესი არის, რომ ბიზნეს სექტორმა სრულად, როგორც მცირე, ისე საშუალო ბიზნესმა და მსხვილმა ბიზნესმა საკუთარი კუთვნილი აქტივი გახადოს, კუთვნილი ლიკვიდური აქტივი და ხელმისაწვდომი იყოს მათთვის ეს თანხები უმოკლეს ვადებში. Უმოკლეს ვადებში ავტომატურ სისტემის ამოქმედების შემდეგ პრაქტიკულად ერთ დღეში. Და თქვენი აზრით ბიზნესი სად გამოიყენებს და როგორ ამ თანხას? კლასიკურად, როდესაც ამ დაგროვილი ზედმეტობის უკან დაბრუნება ხდებოდა ბიზნესებისთვის, ისინი თავიანთი ბიზნეს გაფართოება სხვადასხვა მიმართულების ინვესტირების. რა თქმა უნდა, ამ რესურს ამ მიზნებისთვის ძალიან აქტიურად იყენებდნენ. ეს კლასიკურად ის მოყვებოდა, რომ ექსპორტირ კომპანიები იყვნენ მოწინავეები ამ ნაწილში და ყველაზე დიდი ყველაზე ბევრი ესენი სარგებლობდნენ. შემდგომ მოდიოდა ისეთი კომპანია, რომელიც ინვესტირების პერიოდში იყო და მათ უგროვდებოდათ აქტივი, სანამ ისინი აქტიურ ეკონომიკურ ფაზაში გადავიდოდნენ. და როგორც ბატონი ცოტნე ამბობს, ხა თუ მცირე და საშუალო ბიზნესებსაც გავრცელდება ეს ალღა, ეს კარგი იქნება, მისასალმებელია რეალურად. თუმცა ეს კრიტერიუმების შემუშავების შემდეგ და ეფექტის დათვლის კუთხით რაღაც დრო იქნება საჭირო, ეს გაანალიზდეს, რამდენად არის მათთვის ეს პროცედურები ხელმისაწვდომი, მარტივი გზა იმისთვის, რომ ეს ზედმეტად გადახდილი გადასახადი უკან დაიბრუნონ. ამას ჩემი აზრით დრო დაჭირდება, ეს უნდა შეფასდეს რაღაცა პერიოდის შემდგომ. ალბათ წლის ბოლოს. ძალიან ჩემი აზრით, თუ ამაზე საუბარია. კი, წლის ბოლოს უკვე შესაძლებელი იქნება შეფასდეს პირველადი შედეგები, თუმცა რაც შეეხება აქ კრიტერიუმებთან დაკავშირებით გამოთქმულ კომენტარს, მე მინდა სრული პასუხისმგებლობით განმაცხადო, რომ მიდგომა ყველა ბიზნესთან იქნება ერთიანი და ყველას იქნება თანაბარ პირობებში და ყველას ექნება თანაბარი ცდომა. ასე შემდეგ არანაირი პრივილეგია ამ კუთხით არ იქნება. ხო, ამ ნაწილში ოქროსია საბაჟო პროცედურებთან დაკავშირებით. ხო, არა, ხო, მაგრამ შეიძლება მსგავსი სია არანაირი დისკრიმინირებულ პოზიციაში, უპირატეს ან უარეს პოზიციაში ერთ-ერთი ბიზნესი ვერ იქნება, აქ იქნება ყველასთან თანაბარი სამართლიანი მიდგომა და ყველას ექნება ცდომა საკუთარ ფინანსურ აქტივზე დროულად, სწრაფად და ეს დარწმუნებული ვარ ჩვენ, რომ თქვით პირველი შედეგების შეფასების საშუალება იქნება უკვე მომავალი წლის დასაწყისში, წლის დასრულების შემდეგ ჩვენ გვექნება ხელშესახები ეკონომიკური ეფექტი ამ მიმართულებით. და მე თქვენ ახსენეთ მოგების რეფორმა, მაგრამ მაინც მინდა დაუბრუნდე უფრო დეტალურად წლის დასაწყისში, ანუ წესით ახლა უკვე უნდა იყოს გარკვეული შედეგები. ასევე მინისტრმა დაანონსა, რომ რამდენიმე დღეში 2017 წლის ბიუჯეტის შედეგებიც გვექნება და ბიუჯეტი გადაჭარბებით შესრულდა, მაგრამ კონკრეტული ციფრები არ ვიცით. თქვენ როგორც ერთ-ერთი ამ კუთხით მთავარი, ასე ვთქვათ, ფინანსისტი შეიძლება ითქვას, თუ გაქვთ რაიმე გითხრათ, რაიმე რა ხდება ბიუჯეტის შესრულების კუთხით და რა შედეგი მოიტანა მოგების რეფორმამ, რამდენი მილიონი დარჩა ბიზნესი? ამაზე დეტალებზე მოდით არ ვიტყვი ზოგადად, ვიტყვი რომ ბიუჯეტი როგორც საშემოსავლო ნაწილში, ისე ხარჯვით ნაწილში არის პრაქტიკულად ყველა მიმართულებით 100% შესრულებული, სრულად არის შესრულებული. დეტალური ინფორმაცია ჩვენ დღეს საღამოს წარმოადგენთ უკვე პარლამენტში შესრულების ანგარიშებას და წარდგენის შემდეგ გავაკეთებთ უკვე დეტალურ ხელმისაწვდომი გახდება დეტალური ინფორმაცია. მანამდე კონკრეტული რიცხვებისგან თავში. მაშინ მოგების გადასახადი მაინც შევაფასოთ. მოგების გადასახადის რეფორმა ჩვენ როდესაც დაიწყეთ და ეს იყო კონკრეტულად მიზან მიმართული ბიზნესის გაფართოებაზე, ბიზნეს სექტორის გაფართოებაზე და ახალი სამუშაო ადგილების შექმნის მიმართულებით. ჩვენ შეგვიძლია უკვე შევაფასოთ ის დადებითი ეფექტები, რაც ამ რეფორმამ მოიტანა. თქვენ რომ გაანალიზოთ FDI-ის მონაცემები, რაც უკვე ხელმისაწვდომია წლის იმ წლის პერიოდზე, რაც უკვე ხელმისაწვდომია, ნახავთ რომ რეინვესტირებული ნაწილი არის
რეინვესტირებული ნაწილის და არის უპროცენტოდ მაღალი სამუშაო ადგილების ნაწილშიც რომ ნახოთ ჩვენ გვაქვს ზრდა შესაბამისად რეფორმის შედეგები უკვე ხელშესახები არის ხელშესახები ამ სტატისტიკური ინფორმაციიდან გამომდინარე თუმცა რეფორმა გრძელდება ეს პირველი წელი იყო რეფორმის რეფორმა გრძელდება და პირველი სტატისტიკა უკვე ძალიან მნიშვნელოვნად პოზიტიურია და იძლევა იმის საფუძველს რომ ეს რეფორმის შედეგები კიდევ უფრო დადებით რიცხვებში იქნება ასახული მომავალ წლებში და ამასთან ამის პარალელურად უკვე დღეს ავტომატური სისტემის დანერგვა მე უკვე ვახსენე რომ განსაკუთრებულ უპირატესობას მიცემს იმ ეკონომიკურ აგენტებს ვინც საქართველოში ოპერირებენ. ისა თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ მოგების რეფორმასთან დაკავშირებით? ესეთი პოზიტიური და ესეთი დიდერობით მე ვფიქრობ რა სანამ წელი არ შეჯამდება არ დასრულდება ნადრევია ცოტა შედეგების საუბარი ჩემი მხრიდან იქიდან გამომდინარე რომ ეკონომიკური დის საბოლოო მაჩვენებელი საინტერესო არის და იქ რა წილი იქნება ამ ესტონური მოდელის ეფექტიდან გამომდინარე ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანია ჩემი აზრით თუმცა უნდა თქვა რომ ამას ეფექტი ჰქონდა ბიზნესთან გამომდინარე და საკმაოდ დადებითი გამოხმაურება და სწორი მიდგომები იყო ამ კუთხეში. თუმცა კონკრეტულად რა თანხა დარჩა ბიზნესში ამას უკვე ცოტა ხანს საუბრობთ. ეს ინდივიდუალურად შეიძლება კომპანიამ თავის ანგარიშგებიდან გამომდინარე იცოდეს რამდენ, მაგრამ ეს საერთო ჯამში შემოჯამ სანამ ბიუჯეტის მოჩვენება არ იქნება მაკრო რიცხვებს თუ ვიტყვით 500 მილიონამდე დარჩენილი ჩვენ სავადოები პირდაპირ სავად 500 მილიონი არ ამდენ რასაც ვამბობდით პრაქტიკულად მაგნატის ახალების ნაწილი რაც მოუწევდათ გადახდა ვისი გადახდა და რაც დარჩა ბიზნესში ეს თანხა და მაგრამ ბიუჯეტმა შეძლო ამის თქვენ თქვით რომ 100%-ით შესრულებულია შემოსავლები ხარჯვითი ნაწილი და ესე იგი ეს 500 მილიონი არ დაეთყო შეიძლება შევეხები 2017 წლის ეკონომიკურ პარამეტრებს მოკლედ მოგიხსენებათ 2017 წლის ფისკალური პოლიტიკა, ასე ვთქვათ, რეფორმების პოლიტიკა იყო როგორც საგადასახადო პოლიტიკის მიმართულებით, ისე ხარჯვითი პოლიტიკის მიმართულებით. ჩვენ და სრულად მოერგო იმ 4 პუნქტიან გეგმას, რაც თავრობას ჰქონდა, რაშიც იყო მთავარი მიზანი გაანალიზებული, რომ სწრაფი ეკონომიკური ზრდა, ეკონომიკური ზრდის დაჩქარება უნდა მომხდარიყო. მოგეხსენებათ, საგადასახადო პოლიტიკაში გაკეთდა აქცენტები პირდაპირი გადასახადებიდან არაპირდაპირ გადასახადებზე, პირდაპირი გადასახადების სტილი შემცირდა, არაპირდაპირ გადასახადები დააბალანსა ის ფისკალური პარამეტრები, რაც ბიუჯეტში იყო ჩადებული. რაც ეკონომიკური ზრდის აი მოგების გადასახადის ნაწილში ეკონომიკური ზრდის დამაჩქარებელი რაც ეკონომიკური ზრდის დამაჩქარებელი ეფექტი ქონდა, ხარჯვით პოლიტიკაში იყო აქცენტი გაკეთებული კაპიტალური საინვესტიციო ხარჯებზე, და 3 მილიარდ ლარზე მეტი არის პრაქტიკულად საინვესტიციო ხარჯები ნაერთი ბიუჯეტიდან გაწეული, რაც უპრეცედენტო რიცხვი არის. და მიმდინარე ხარჯების ნაწილში იყო შემცირების ტენდენცია. ეს კომპლექსური რეფორმები ფისკალურ პოლიტიკაში განხორციელდა იმიტომ, რომ მომხდარიყო ეკონომიკური ზრდის დაჩქარება და ეკონომიკური აქტივობის ზოგადად ზრდა. ჩვენ რომ ავიღოთ ბატონმა ახსენა რომ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები 11 თვის მდგომარეობით ჩვენ გვაქვს ძალიან პოზიტიური შედეგები ამ მიმართულებით წინასწარ 11 თვის მაჩვენებლებით 4.8% გვაქვს ეკონომიკური ზრდა წინა შესაბამის პერიოდთან მთელი რიგი პოზიტიური ტენდენციები გვაქვს როგორც მიმდინარე ანგარიშის კუთხით რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისაც მნიშვნელოვანი გამოწვევას წარმოადგენდა წლების მანძილზე ჩვენ უკვე კლების ტენდენცია გვაქვს და მესამე კვარტალში 3% იყო მიმდინარე ანგარიშის ასევე მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო ეროვნული ვალუტის კურსი გასულ წელს და აუცილებლად კითხავენ ამას პარლამენტში ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილის გავლენას ლარის კურსთან დაკავშირებით კი გაკეთდა თქვენი უწყების მხრიდან არაერთი განცხადება მაგრამ მაინც ქონდა თუ არა გასულ წელს ბიუჯეტის ხარჯვით ნაწილს გავლენა ეროვნულ ვალუტაზე მოგახსენებ
მე მაინც ამ კონტექსტის მნიშვნელოვანი არის ეკონომიკური პარამეტრები და დავასრულებ იმ პოზიტიურ ტენდენციას, რაც ჰქონდა 2017 წელს. აქ არის მნიშვნელოვანი ექსპორტის ზრდა 27%. მნიშვნელოვანი არის ტურიზმიდან შემოსავლები. ეს ყველაფერი ჯამში, ეს პოზიტიური რიცხვები ჯამში დადებით გავლენას ახდენს ეკონომიკურ მდგომარეობაზე, ეკონომიკურ მდგომარეობაზე, თუმცა მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის რიცხვი ვახსენე და აქ მნიშვნელოვანი ტენდენცია აქვს, რაც კომპლექსურად თუ შევხედავთ ძალიან პოზიტიური მაჩვენებელია და ეს არის რეალურად მთავარი გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის, რომ მომავალ წლებშიც გაგრძელდეს კლების ტენდენცია. რაც შეეხება სავალუტო კურსის ფორმირება, გრძელვადიან პერიოდში ხდება ფუნდამენტური ეკონომიკური ფაქტორების გავლენით, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ის მოქმედებს ევროპულ ვალუტაზე, მაგრამ რაც მე ჩამოთვალე ყველაფერი, ეს ნაწილი, ეს და პოზიტიური დინამიკა უზრუნველყოფს ლარის გრძელვადიან სტაბილურობას. რაც შეეხება მოკლევადიან რყევებს, ეს არის მოკლევადიან მოთხოვნა მიწოდებას შორის მოკლევადიანი დისბალანსის გამო შექმნილი რკევები, და რაც შეეხება ასევე ფისკალურ პოლიტიკას, თქვენ აღწერთ ხარჯებს თუ აღწერთ ფისკალურ პოლიტიკას, ჩვენი ფისკალური პოლიტიკა არის სრულად არის ჯანსაღი ფისკალური პოლიტიკის პირობებში შეუძლებელია ბიუჯეტის ხარჯვით ნაწის თუ შემოს რომელიმე პარამეტრს კონდეს უარყოფითი გავლენა სავალუტო კურსზე. ჩვენი ფისკალური პოლიტიკა რომ ჯანსაღია, თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სავალუტო ფონდის შეფასებები და ჩვენი მნიშვნელოვანი პარტნიორების შეფასებები, რაც ამ მიმართულებით არის სრულად დაუბრუნდეთ ის არა აუცილებლად დასვამენ ამ კითხვას და არაერთხელ ყოფილა ამ ჭრილში გაკეთებული და მრავალჯერ დასვამ, თუმცა მინდა რომ გავაკეთო მკაფიოდ განცხადება, რომ ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილს არ აქვს გავლენა სავალუტო კურსის ფორმირებას. ბიზნესი თქვენგან კიდევ ველოდება არაერთ ინიციატივას და რეფორმას. ყოველ შემთხვევაში, როდესაც ეს ახალი რეფორმა დაამოწდა, ბიზნეს ასოციაციამ გააცხადა განცხადება, სადაც ბოლოს ესე სრულდება, რომ რაც იმეც იძლევა, რომ მომავალში ბიზნეს გარემოს გაუმჯობესებისთვის კიდევ არაერთ ინიციატივას და რეფორმას უნდა ველოდოთ. რა რეფორმას ელოდებით თქვენ უახლოეს მომავალში? მე გეტყვით ძალიან მოკლედ, როცა წლის შემაჯამებელი შეხვედრა იყო ფინანსთა მინისტრთან, იქ გაჟღერებული იყო ორი ბიზნეს ინიციატივა, ბიზნეს საინტერესო ინიციატივა, ერთი ეხებოდა ნამდვილად დღეს უკან დაბრუნების რეფორმა, მეორე იყო საბაჟო მიმართულებით რეფორმების გატარებას. ალბათ შემდეგი ეტაპი ეს იქნება და მოლოდინი ამაზე კონკრეტულად ითქვა რა რეფორმას, თუ ესეც დახურული შეხვედრა იყო და მედიისთვის არა ჯერ თუ როგორ? არ მედიაც იყო წარმოდგენილი. დახურულ შეხვედრაზე არ ვართ ხოლმე წარმოდგენილი. კომენტარები გაკეთდა მედიისთვის. რა რეფორმა? აქ არის სერვისების კუთხით, საბაჟოზე სერვისების კუთხით მაქსიმალური, ანუ საბაჟო სერვისები რომ გახდეს მაქსიმალურად კომფორტული ბიზნესისთვის, ანუ ციფრულ საბაჟოზე საუბრობ, მაქსიმალურად უნდა აღარ უნდა იყოს შეხება. დღეს ჩვენ საკმაოდ მოწინავე პოზიციებზე ვარ, რეგიონში ვართ მოწინავე ჩვენი საბაჟო პროცედურებით და საბაჟო სერვისით, თუმცა არის რესურსი ამ მიმართულებით კიდევ უფრო განვითარდეთ, კიდევ უფრო წინ გადავდგათ ნაბიჯები და დღეს შემოსავლების სამსახური აქტიურად მუშაობს ამ რეფორმის ამ მიმართულებაზე, რათა კიდევ უფრო კომფორტული და კიდევ უფრო მარტივი იყოს ჩვენს საბაჟოზე ბიზნესისთვის ურთიერთობა. და კიდევ ერთი თემა, რომელიც ასევე აქტუალობას არ კარგავს, მიუხედავად იმისა, რომ უკვე 11 თვეა ეს ამოქმედა, ავანსის დღეგეთი დაბეგვრის წესი. ხო არის მოსალოდნელი, რომ აი მე ცვლილებები შევიდეს ამ წესში? ავანსების დღეგეთი დაბეგვრის წესი არის
მოგეხსენებათ ერთ-ერთი ევრო დირექტივა და ევროპის საგადასახადო პოლიტიკასთან დაახლოების კუთხით ჩვენ ამ ხრივ მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადავდგით, როდესაც ავანსების დაბეგვრაზე იქნა გადაწყვეტილება, დღეგეთი ავანსების დაბეგვრაზე იქნა გადაწყვეტილება მიღებული, თუმცა ამ ნაწილის შესასწავლად ჩვენ USAID გვეხმარება, დიდი 4-ეულიდან ერთ-ერთი კომპანია აკვავს აქტიურად ჩართული ამ ნაწილში, რომ მოქნეს შესწავლილი ის, რაც დღეს მდგომარეობით გვაქვს და საუკეთესო პრაქტიკის გათვალისწინებით თუ იქნება რეკომენდაციები ამ ნაწილში საერთაშორისო გამოცდილების საუკეთესო პრაქტიკის გათვალისწინებით. ანუ ტექნიკური ხასიათის ცვლილება შეიძლება ველოდოთ და არა პრინციპულს. დიახ. ტექნიკური ხასიათი. დიახ, შესწავლის შემდეგ კონკრეტულად გვეცოდინება უკვე ჩვენი ექსპერტები საგადასახადო პოლიტიკის მიმართულებით და შესაბამის კომპანიის ექსპერტებთან ურთიერთ თანამშრომლობით შესაძლებელი იქნება ამ მიმართულებით ვნახოთ თუ სად გვაქვს რესურსი გადავდგათ ნაბიჯები, რომ კიდე უფრო ახლოს ვიყოთ იმ საუკეთ პრაქტიკასთან, რაც ამ მიმართულებით განვითარებულ ქვეყნებში არსებობს. და არის რესურსი ამის მიშა, რომ შეიცვალოს და უშვათ ეს. გუშინა იყო შეხვედრა აი ბიზნეს ასოციაციის ეგიდით, რომელიც სამუშაო შეხვედრის პრინციპით მიმდინარეობს. და ეს შეხვედრები პერიოდულად ასე ვთქვათ ფინანსისამინისტროში და მიმდინარეობს როგორც ფინანსისამინისტროს შემოსავლების სამსახურის წარმომადგენლებთან. ზუსტად ეს შეხვედრები ემსახურება, როდესაც ესეთი ახალი რეფორმები იგეგმება და უკვე კანონმდებლობაში ასახვა ხდება მისი. უკვე პოსტფაქტუმ არის, იმიტომ რომ ასახულია და რატო აი ეს არის ზუსტად ერთ-ერთი საინტერესო ნიუანსი და მნიშვნელოვანი საკითხი, რადგან მინდა რომ ყურადღება გაუმახვილო, როდესაც იგეგმება ესეთი რეფორმა, ბიზნესი ასე ვთქვათ, უფრო მომზადებული უნდა შეხვდეს. ბატონო ცოტნე აღნიშნა, რომ როდესაც ეს თორმე მოდელი ამუშავდა, ამას მოყვა არაპირდაპირ გადასახადების კუთხით გარკვეული ნაბიჯების გადაწყვეტა. ეს იყო აქციზის და იყო ავანსების დაბეგვრის შემოღება, რაზეც ბიზნესი ასე ვთქვათ, ძალიან მოკლე პერიოდი ჰქონდა იმისაც, რომ ახალ მიდგომებზე გადაწყობილიყო. რამაც შექმნა გარკვეული უხერხულებები იყო, გარკვეული ასე ვთქვათ, თემებზე საუბარი და მე ძალიან დაჩქარებულ რეჟიმში მოხდა ამ ნაბიჯების გადაწყვეტა. რომ ტექნიკური იქნებოდა ეს ხარვის თუ რაღაც პრინციპული საკითხების გასწორება, მისი გათვალისწინება მოხდარიყო კანონმდებლობაში. ზუსტად ეს არის ბიზნესის თხოვნა და სურვილი, რომ თუნდაც ამ რეფორმასთან დაკავშირებული ეს კრიტერიუმები, რაღაც პრინციპები იყოს უფრო გასაჯეროვებული, უფრო ხელმისაწვდომი, ამაზე ხდებოდეს უფრო მეტი საუბარი და წინასწარი, ასე ვთქვათ, გახსნა ინფორმაციის, რომ ბიზნესი ყოველთვის მიესალმება ესეთ ნაბიჯებს, რომ მისი აქტივი, რაც ბიუჯეტში არის აკუმულირებული და გადახდილი, რაც შეიძლება მარტივად დაიბრუნოს. ეხლა არ მეგონა ბიზნესები ძამცი დაღდე კი იქნება და იზიარებთ ამ შენიშნას, რომ პოსტფაქტუმ ხდება ბიზნესისთვის აქტივის. ვერ დავეთანხმები ამ ნაწილში, იყო შესაძლებელია კონდეს კონკრეტულ კონკრეტულ ეკონომიკურ სუბიექტებს შესაძლებელია კონდეთ გარკვეული შეხედულებები, თუმცა ჩემი საზრით ჩვენ წინასწარ ანუ წინასწარ მოხდა ამ თემაზეც კომუნიკაცია, ჩვენ რომ ფისკალური პოლიტიკის პაკეტს ზე მუშაობდით, ამ პოლიტიკის ნაწილი იყო ეს თემაც, ამ პოლიტიკაზე ძალიან ბევრი სამუშაო შეხვედრა იყო როგორც მთავრობის შიგნით, ისე ბიზნეს ნაწილთან. შესაბამისად ამ ნაწილში არ ეთანხმებით, მაგრამ ფაქტი ჩიუტია. თუმცა არიან ბიზნესები, ვინც დღემდე ამ ნაწილში აფიქსირებს საკუთარ შენიშნებს და ჩვენ სწორედ იმიტომ ვახორციელებთ ამ რეფორმის შესწავლას, რომ ნახოთ სად არის რესურსი, რომ კიდე უკეთესი იყოს ამ ნაწილში სისტემა და კიდე უფრო ახლოს ვიყოთ იმ საუკეთესო პრაქტიკასთან, რაც განვითარებულ ქვეყნებში არსებობს. ძალიან დიდი მადლობა.
დიდი მადლობა ფინანსთა მინისტრის მოადგილე ცოდნე ყავლაშვილი და ბიდიოს საგადასახადო პარტნიორი მიხეილ ერუკიძე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. ამით დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასრულებულია. მომავალ ხუთშაბათს ამ სტუდიაში სხვა თემით და სხვა სტუმრებით შეხვდებით. მადლობა.